თუ ჩემი ახალი გამომწერი ხარ, ფაქტი ჩემ შესახებ ალბათ არიცი. ფასდაკლების garaში არ ვყიდულობ არასდროს არაფერს. მიდიაში გოგონების დღეები უკვე დაიწყო, რაც იმას ნიშნავს, რომ 50%-მდე ფასდაკლება გელოდებათ თელს ტექნიკაზე. მე როგორც გადაღლილი ფუდბლოგერი, რომელსაც აქვს რემონტი, რა თქმა უნდა, პირველი მოვქანდი. ობის ფურცელი. თან მიკროტალღური არა გურჩევია. ხო და მე გადავწყვიტე მიდიას ბელიაშვილის ფილიალს ვესტუმრობ. თან როგორც გავიგე, ყველა შენაძენს საჩუქარიც მოყვება და არსებულ ფასდაკლებას დამატებით კიდევ ფასდაკლება ეხება. გამარჯობა. ყავა ხომ არ გესიამოვნებოდათ სპეციალურ ფასად. აი მაგალითად, ეს ყავის აპარატი 1699 ლარის ნაცვლად 1199 ლარი ღირს. როგორ ფიქრობთ? ჩემს ბინას ეს კონდიციონერი უფრო მოუხდება თუ თეთრი ფერის? ეს ძალიან კარგი ფასდაკლება. ერთად არ ზრუნავენ ჩვენზე. რა გული გაუძლებს ამ ფასებს? მე არ ვიცი. დავისეირნებ მეორე სართულზე, სადაც მსხვილი ტექნიკაა. ანი სიმშვიდე შეინარჩუნე, მიდი და შეინარჩუნე სიმშვიდე. ასე მგონია რომ სახლში მოვხვდი. მიდია სამზარეულოში თავს ისე გრძნობ, როგორც საკუთარ სახლში. ყავა ხომ არ გესიამოვნებოდათ? მართლა? არ გვაქვს თუ რა? ღუმელში ნამცხვარი მაქვს? არ გვაქვს თუ რა? მართალია ღუმელში ნამცხვარი არ დამხვდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს ის შემთხვევაა, მე მგონი, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ. სწორედ ახლა არის დრო, რომ საყვარელი ადამიანები გაანებივროთ. ზოგადად მანდილოსნები სულ განებივრებულები უნდა ვიყოთ. და არ მოვიკლოთ ნივთები თუ საყოფა ცხოვრებო ტექნიკა, რომელიც ცხოვრებას გაგვიადვილებს. ახლა ერთი წუთის სარეცხს გავფენ და გაფენა ხო არ მჭირდება. ეს ხო საშრობია. სარეცხიც მშრალი ამოდის. რამდენი გზა გვაქვს ცხოვრების გასამარტივებლად, არა? ძალიან კარგია. მიყვარს ფასდაკლებები. და ჩიტმა ამბავი მომიტანა, რომ დაზოგვა თქვენს გიყვართ. ამიტომ მიდიას ეს შემოთავაზება ხელიდან არ უნდა გაუშვათ. ხო და არც საჩუქრები.